ელექტრომობილს აწარმოებს ერთი კომპანია, რომლის შესახებაც ჩვენ ამ გადაცემაში და სხვა გადაცემებში არაერთ გვსაუბრეთ. ეს კომპანია არის Apple. დიდი ხნის განმავლობაში ეს იყო ყველაზე ძვირადღირებული კომპანია, ახლა უკვე კონკურენტი გამოუჩნდა Microsoft-ის სახით. მოკლედ, ვიცით ჩვენ, რომ წლებია Apple-ში შიგნით მუშაობენ ელექტრომობილზე, თვითმართვად ელექტრომობილზე. ეს პროექტი ცხადი არის, გასაიდუმლოებული. თვალით არავის უნახავს. თვალით არავის უნახავს Apple-ს ოფიციალურად არაზუსტ არაფერი უთქვას, მაგრამ არიან ინსაიდერები, ჟურნალისტები, ძირითადად Bloomberg-ის მარკ გარმენი არის ეს ადამიანი, რომლებიც მოიპოვებენ ინფორმაციას და მოკლედ ერთ-ერთი ინფორმაცია, რომელიც Bloomberg-მა გაასაჯაროვა, უკავშირდება იმას, რომ მინიმუმ 2028 წლამდე გადაიდო პირველი ელექტრომობილის გამოშვება Apple-ის მიერ. დავადის ფაქტი უკავშირდება იმას, რომ ჯერჯერობით ტექნოლოგია არ არის მზად. ჩვენ ვიცით, რომ Apple არ არის ის კომპანია, რომელსაც აქვს პრეტენზია იმაზე, რომ იყოს პირობითად ინოვაციის წინახაზე, ანუ იმ კონტექსტში გულისხმობ, რომ გამოუშვას პირველმა ისეთი ტექნოლოგია, რომელიც ბაზარზე გამოცდილი არ არის. მაგალითად, სულ ახლახანს გამოვიდა VR ჩაფხუტი, AR XR ჩაფხუტი რეალურად, როცა მაგალითად Oculus-მა ლამის დეკადის წინ გამოუშვა ეს ტექნოლოგია, ხო? შესაბამისად, Apple-მა შეგვაჩვია, რომ Apple-ის პროდუქტი გამოდის მხოლოდ მაშინ, როცა ის არის სრულყოფილი. როცა ის არის ღირს იმისა, რომ ვაშლი გამოჩდეს, Apple-ის ლოგო გამოჩდეს ამ პროდუქტზე. შესაბამისად, ავტომობილი სანამ არ იქნება სრულად თვითმართვადი, სრულად გამართულად ელექტრომობილი, კარგად მომუშავე, ეფექტიანი, რომელიც დიდ მაძილს გადის და თან მომხარებელს იმ კომფორტს და იმ სიყვარულს თავაზობთ, რომელიც ბრენდის მიმართ, ბრენდის მხრიდან არიან ისინი შეჩვეულები, ჯერჯერობით ეს არ არის და ამიტომაც გადაიდო 2028 წლამდე მინიმუმ. სავარაუდოდ ეს თარიღი კიდევ უფრო გადაიწევს, რადგან ასეთ მოკლე დროში როგორც წესი ტექნოლოგიის ასე სწრაფად დახვეწა მაინცდამაინც არ გამო ის, მაგრამ შეგვიძლია ვარაუდოთ, რომ ოდესმე Apple მართლაც გამოუშვებს ავტომობილს, რადგან ტექნოლოგიური კომპანიები, რომლებიც მოწყობილობებს უშვებენ სწორედ ამ ტრაექტორიას, რადგანან ეს ბიზნესი თავის დროზე Apple-მა, უბრალოდ Tesla-მ შექმნა გარკვეულწილად, მაგრამ უკვე აღარ ხედავთ, რომ Xiaomi-ც კი, რომელიც ცნობილია სხვადასხვა სახის სახლის საყოფაცხოვრებო ტექნიკის წარმოებით, შექმნა ავტომობილი, რომელიც ვიზუალურად მაინც საკმაოდ მიმზიდველია.